მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის იშლება ტარო, საჯაროდ გაიშლება ტარო. ასე თემაზე, რა პროცესები მიმდინარეობს? რა შეუქცევადი პროცესები მიმდინარეობს? რაც უნდა მოხდეს, რასაც ვერ შეაჩერებთ თქვენ? მოდით ნახოთ აბა. Დავიწყოთ პირადი ურთიერთობიდან. Პირადი ურთიერთობისთვის მაშინ უნდა შევეკითხოთ აი ამ დასტას. აი ამ დასტას შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის ტარო. Პირად ურთიერთობაში რა შეუქცევადი პროცესები ხდება? Რასაც თქვენ უბრალოდ ვერაფერს ვერ შველით. Ნახოთ აბა. Რა შეუქცევადი პროცესები ხდება თქვენს პირად ურთიერთობაში, რასაც ვერაფერს ვერ შველით? Და პერსპექტივები ვნახოთ. Ესე იგი, ტარო იშლება ასე თემაზე, რა შეუქცევადი პროცესები ხდება თქვენს პირად ურთიერთობაში. Ჯერ პირადი ურთიერთობა განვიხილოთ, შემდეგ გადავიდეთ სხვა თემაზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Ვნახოთ თქვენ ორნი მიყვარს ხოლმე ამ შეკითხვით რომ ვიწყებ, როცა პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, თქვენ ორნი როგორ ჩანხართ? აქ ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს, გაჩერებული, შეჩერებული ურთიერთობა. თქვენი მცდელობა, რომ გინდათ რაღაცა შეცვალოთ და ფიქრობთ, როგორ, რანაირად უნდა მოხდეს ეს, რანაირად უნდა შეიცვალოს ერთი წამით. Რანაირად უნდა შეიცვალოს რაღაცა და იცით რა არის, აქვე ჩანს მისტიური ცხოველი ფისო, რომელიც გაძლევთ რაღაც ინტუიციურად ისეთ სიგნალებს, ისეთ მინიშნებებს, რომელიც მიგანიშნებთ, რომ აი ასე უნდა მოიქცეთ, აი ასეთი ნაბიჯები უნდა გადადგათ. მოდით ნახოთ აბა, მისი მხრიდან რა ხდება, მისი მხრიდან რა ხდება, რაც უნდა იცოდეთ. მისი მხრიდან რა ხდება, რაც უნდა იცოდეთ. ცხრიანის კვერთხები გამოჩნდა, სხვათა შორის აქ ჩანს ამ ადამიანის მობრუნება, მაგრამ რაღაც უკანიხევს, იმიტომ რომ მას გონია, რომ თქვენ ხართ ნაწყენი, მას გონია, რომ თქვენ აღარ გინდათ ის, მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა და აი ამიტომ არ ბრუნდება და ამიტომ არ დგანს ნაბიჯებს, თუმცა აქვს სურვილი, დიდი სურვილი. შემდეგ ნახოთ აბა, როგორ დაიწყო ყველაფერი? Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? Როგორ დაიწყო ყველაფერი? Საუბრობთ პირად ურთიერთობაზე, პირად საკითხებზე. Როგორ დაიწყო ყველაფერი? Ინტელექტუალური შეხვედრა, მოწონება. ეს არის, როგორ იცით, ერთი ნახვით შეყვარება. ერთი ნახვით შეყვარება, როცა ადამიანებს ძალიან მოეწონებათ ერთმანეთი და თან გაურბიან ერთმანეთს, თან ძალიან უნდათ ერთმანეთთან ყოფნა. და თან ფიქრობთ კიდევაც, ნუ თუ ეს ის არის, აი ასე იყავით თავი და ნუ თუ ეს ის არის, ნამდვილად, კი ბატონო, ეს ის არის. Აბა ვნახოთ შემდეგ განვითარება, განვითარება. ცხრიანის ყვავი ამოვიდა აქ. ცხრიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, რომელი სიტუაციიდანაც თქვენ გამოგიყვანათ ამ ადამიანმა. წარსულიდან. და თქვენ მასთან ბედნიერად გრძნობთ თავს. Შეიძლება ითქვას, რომ
ai დამხმარე ხელი გამოგიწოდათ და გამოგიყვანათ აი ამ რაღაცა სიტუაციიდან. Პიროვნება რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ საუბარი მაქ ამ პიროვნებაზე. Ak chans eseti situatsia tkven motqvebuli chankhart tsina sheqvarebulidan da imet gatsruebuli da ekhla chankhart zalyan eseti imediani rom es ekhlandeli tkveni akhali natsnoboba ikneba bedinerebis momtani tumtsa tkven chankhart ak rogoritsit განქორწინებული ან ოჯახში მყოფი ქალი, რომელსაც უბრალოდ კონტაქტი აღარ აქვს მეუღლესთან. Ну, უიღბლო ქორწინება გვაქვს სახეზე. Აქ ჩანს კვერთხების მეფე, მამაკაცი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ვინაიდან თქვენ ხართ დაოჯახებული, ამიტომ ამ მამაკაც თქვენ ცხოვრებაში აქვს როგორც საყვარლის სტატუსი, აი ესე. Აბა ვნახოთ ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. Ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე, რა შეუქცევადი პროცესები ხდება თქვენს პირად საკითხებში. Ძალიან კარგი ურთიერთობა ყალიბდება ამ პიროვნებასთან. Ძვირფასი ურთიერთობა, რაც თქვენ გაბედნიერებთ და მასაც. Ეს არის ორი ადამიანის ჰარმონიზირებული ურთიერთობა. Კმაყოფილება, ბედნიერება და თქვენი ოცნებაში ყოფნა და არა მარტო თქვენი, ისიც ოცნებობს. Მასაც უნდა თქვენთან ყოფნა, ისიც ოცნებობს რაღაც კარგზე, რაღაცა ბედნიერზე, თქვენთან ერთად. ხუთიანის გული ჩანს, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ოცნებებისა ორივეს მხრიდან, ეს ურთიერთობა მაინც არის როგორ იცით, ტკბილმწარე. Რაღაცა კითხვის ნიშნებს რომ ბადებს, ხო? Რაღაცა ბოლომდე რომ არ გგონიათ, რომ ბედნიერი ხართ, ან და ბოლომდე რომ არ გგონიათ, რომ ბედნიერად განვითარდება ეს ყველაფერი. Ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა რა შეუქცევადი პროცესები ხდება თქვენს პირად საკითხებში. Აი ესეთი პროცესი ხდება, მიმდინარე პროცესი აი ესეთია და ვნახოთ ახლა პიროვნება ახლა. Აი ეს შემოსული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ახლა როგორ ჩანს? Ეს შემოსული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ახლა როგორ ჩანს? ახლა როგორ ჩანს? Აი ნახეთ რვიანის თასები ამოვიდა. Ეს პიროვნება ჩანს როგორც გასული. Ახლა ამ ეტაპზე და თქვენი ნერვიულობა და თქვენი ფიქრი ამის თაობაზე. Ვნახოთ ახლა თქვენი ნაბიჯები მის დასაბრუნებლად, რვიანი კვერთხები ამოვიდა აქ. რვიანი კვერთხები ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი და უნდა გამოიყენოთ შანსი კი არა და აი თუ თქვენ გსურთ ამ პიროვნების დაბრუნება, თუ თქვენ გსურთ ამ პიროვნების თქვენს გვერდით ყოფნა, მაშინ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი რვიანის კვერთხები და გამოიყენოთ აი ეს თქვენი იარაღი. Ეს თქვენი საშუალება, თქვენ უნდა გახვიდეთ კონტაქტზე, უნდა დაელაპარაკოთ, უნდა დიალოგი უნდა გამართოთ მასთან. Აბა ვნახოთ, რამდენად გამოვა ეს პიროვნება დიალოგზე თქვენთან. ორიანის მონეტები ჩანს, ნახეთ. ორიანი საერთოდ ნიშნავს ორი ადამიანი, ხო? ორი ადამიანის შეხვედრა. თქვენ ჩანხართ აქ, ნახეთ, გახარებული, აი ესეთი. გახარებული სასიამოვნოდ ეს ადამიანი ან სოციალურ ქსელში დაგეკონტაქტებათ, ან დაგირეკავთ, ან შეხვდებათ. Აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრა. საღამოს გზა მოვიდა. თქვენ მოლოდინის რეჟიმში და აი ბატონო ორი ადამიანის ძალიან ძალიან კარგი შეხვედრა და ახლა ჩვენ რა დაგვრჩა?
თქვენი საუბარი, თქვენი საუბარი როგორ ხედავს, შედგება ეს საუბარი, რამდენად ხედავს ტარო აი ამ თქვენი ამ თქვენს საუბარს, რომელიც უნდა შედგეს საღამოს საათებში. Tuzis monetebi amovida. Tuzis monetebi amovida. Ak chan situatsia, romelits ari zalyan zalyan sasiharulo da svatashoris ragats rogori is aris itsit. Uremi ro gadatrialdeba mere gamoshdeba gzao. Ai itsit ai am dashorebam titkos daganakhat tken rom uertmanetot verzlebt. Tkvens ragatsa nabits gadadgavt, isits ragatsa nabits gadadgams da abavnakhot tkveni ertat qopna. Amis mere. Tkveni ertat qopna, magram tkvens ertat qopnas shuashi ushlis khels mama katsi romelis savaraudot aris kalbatonis meugle. Kibatono. Kalbatonis meugle, minda gachvenot ai sami arkani. Shekhedet. Ais kalbatonis meugle. Da tkven orni. Ai amis gamo, am meuglis gamo tkven ijert zalyan iset distantsiur urtiertobas. Itsit ra ari tu tkven guli da sulit ksurt da es pirovnebats tanakhma rom ertat iqot. Mashin tkven unda gaqvitot, kho? Mashin tkven unda gaqvitot urtiertoba am meuglestan, იმიტომ რომ თქვენ უფრო იწევთ აი ამ პიროვნებისკენ, გესმით? Ეხლა ვიღაცაზე ეს რეზონირდება, რასაც ვსაუბრობ, ვიღაცაზე არა. ვიღაცა იფიქრებს, რომ ეს არის აბსურდი. Იმიტომ რომ მე მგონი ხვდებით ზოგიერთი ადამიანის ისტორიას ვყვებით და არა ყველასი. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. აქ ჩანს კაცი, მეუღლის სახით, ხო? რაღაც ძალიან გამკაცრებული, ძალიან დაუნდობელი, ძალიან ცივი. თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ მოკლედ, რამდენად გიღირთ თქვენ ამ პიროვნებას ან დარჩენა. Მაგრამ გარანტიაც უნდა ქონდეთ აი ამისგან. ამისგან გარანტიაც უნდა ქონდეთ, რომ თქვენ თუ წახვალთ აი ამ მეუღლისგან, ხო, რომ თქვენ დაუჯახდებით აი ამ პიროვნებაზე. გარანტია უნდა ქონდეთ. ვნახოთ ამ გარანტიებზე. Ანუ ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? Შეუქცევადი მოვლენები, რაც მოხდება ჩვენ ცხოვრებაში. Ეხლა დავსვათ ასეთი შეკითხვა და დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი. Შეუქცევადი პროცესები, რაც მოხდება თქვენს პირად ურთიერთობაში. თქვენი დაოჯახება. Ან ჯერ დავსვათ ასეთი შეკითხვა, განქორწინება. განქორწინება, აბა ნახოთ თქვენ განქორწინებას როგორ ხედავთ თქვენს მეუღლესთან. Რაც მოხდება, შეუქცევადი პროცესები, ნახოთ. თქვენი განქორწინება მეუღლესთან როგორ ხედავს? Dardi, განქორწინება არ ჩანს. განქორწინება არ ჩანს, თქვენი დარდი ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენ კარგავთ სავარაუდოდ. Მე არ მაქვს საუბარი მეუღლეზე, მეუღლე არ გაძლევს თქვენ განქორწინებას, თუ რაღაცა გაბავთ, იცით, აი ამ ოჯახში. Რაღაცა, არ ვიცი, რაღაც პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ნუ ოჯახს თავისი პასუხისმგებლობა აქვს, ასე ადვილი არ არის ოჯახის დანგრევა. Da, nu tkveni ganțdebi chans, nakhet. Tkveni ganțdebi chans ak. Ekhla me rasats vambob da ra informatsiasats matsvlis da ro es arari autsilebeli ro ese mokhtes da ese ganxortsildes. Es vigatsasan dakavshirebit mokhteba, vigatsasan dakavshirebit ara. Es tkven titon dainakhalt, itsit vizedats rezonirdeba, visats miesadageba ekhla es informatsia. Tkveni molodini chans, mains ragatsis imedi gakt, kho? Vom nahot șeve, kithot kidev. Cels. Ai amim din are cels. Rogor khedav tkven pirat urtiertobashi. Pirat urtiertobashi. Pirat urtiertobashi chanhart zalyan kargat. Atianis monetebi amovida.
საღამოს გზაზე შეხვედრა და ათიანის კვერთხები ამოვიდა. Ათიანის კვერთხები. Ну, არ ვიცი, თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ, შემოკარგებო. Верц მეორე ნახევრები და верц ვერავინ, იმიტომ რომ აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Нахет, ათიანის კვერთხები, საღამოს გზა და ათიანის მონეტები. Шехведра ძალიან კარგი საციყვარულო შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა. ათიანის კვერთხები, ეს არის ძალიან დიდი ტოლვა და დიდი მუხტი. Ну, საციყვარულო შეხვედრა, ინტიმი და ასე შემდეგ. Ай, ესეთი ურთიერთობა. Ასე რომ, ай, სანამ ეს მოხდება, ай, ეს შეხვედრა, ხო, მანამდე იქნება ძალიან დიდი დარდი თქვენი, ძალიან დიდი დარდი. Молодინის რეჟიმი, молодინში ხართ. Კიდევ საუბარი ჩანს კიდევ ამ თქვენს მეგობართან. Ასე ვთქვათ, საყვარლის სტატუსით ვინც არის, მამაკაცი, მაგასთან გაქვთ საუბარი. Da, dardi gakt imaze rom gankhorcinebas ver aghtsevt. Kho, ragats ai eseti. Da samagirot shekhvedra chans bolos mains, no. A esegi rogorc me vxtebi, ojakhi narchundeba, magram es pirovnebats aris. Am pirovnebastan akherxebt shekhvedras da, no, sanam iknebit, iknebit ai ase. No, albat orives gaqobt. Da, rat tavaria, ekhla meugli rashveba am dros. Meugli rashveba am dros. Tskhrianis qvavebi amovida. Tskhrianis qvavebi. Nu, rotsa adamiani shampanur svals, ik riskebze da tsunda ipikros, kho? Ratkmaunda tkvens aseve pikrobt riskebze. Ratkmaunda riskis shemtsvrelia es tkveni urtiertoba. Nu, ras izavt, albat gigirt tkven azeti urtiertoba. Nu, ეს თქვენი პირადი საქმეა. Კარგით, ეხლა ძალიან ისე მოკლედ შევეხოთ კარიერა ბიზნესსაც. Შეუქცევადი მოვლენები რაც უნდა მოხდეს, აბა ნახოთ კარიერა ბიზნეს ფინანსებში. კარიერა ბიზნესი ფინანსები, შეუქცევადი პროცესები ნახოთ. Tkveni kariera, biznesi da finansebi vnakhot. Ui, ara, ara. Es ar minda. Am shemtkhovashi ukve ai es dasta unda gamoviqeno. Salvador Dali. Kariera, biznesi, finansebi. Vnakhot sheukcevadi protsesebi. Შეუქცევადი პროცესები რაც უნდა მოხდეს. Რომ გითხრათ რომ ეხლა კმაყოფილი ხართ თქვენი ფინანსური მდგომარეობით, ეს არ იქნება მართალი, მაგრამ სამყარო თქვენთან ძალიან ახლოს დგას და ეს ყველაფერი მოწესრიგდება, ეს ყველაფერი დაალაგდება, იმიტომ რომ აი ამიტომ. Აი ნახეთ. Ай, თქვენი პირადი საკითხები ძალიან მოქმედებს, თქვენი პირად საკითხებზე ფიქრი ძალიან მოქმედებს თქვენ ფინანსურ მდგომარეობაზე. Ასე თუ ისე რაღაცნაირად ლაგდება თითქოს თქვენი პირადული საკითხები და ეს დაეტყობა თქვენს ფინანსურ მდგომარეობასაც. Სამყარო თქვენს მხარეს არის და უფრო გაუმჯობესება ჩანს თქვენი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. Და ზოგადად ახლა შევხედოთ სამი არკანის ინფორმაცია. სამი არკანის ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ? რაც უნდა მოხდეს. აბა ნახოთ, როგორ ხედავთ ახლო მომავლიდან. ახლო მომავლიდან რა მოდის თქვენგან ნახოთ აბა. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ძველი, არასასიამოვნო, არასასურველი მომენტები და არასასურველი სიტუაციები გადადის წარსულში. გაბრაზებულია მამაკაცი თქვენ ზურგს უკან, უკმაყოფილოა თქვენი, სავარაუდოდ ალბათ უფრო თქვენი მეუღლეა. თქვენ ჩანხართ მატერიალურად გაძლიერებული.
da, თქვენი ჩანაფიქრი აღწევს გამარჯვებას, თქვენი ჩანაფიქრით აღწევთ გამარჯვებას, აი აქციის კრის ვარსკვლავი ჩანს ნახეთ, მაგრამ ეს არ მოხდება დღეს და ხვალ, ამას დაჭირდება რაღაც გარკვეული პერიოდი, რაღაც პროცესები უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა ჩაიაროს, აი წყალქვეშა დინებებია თუ რაღაც გამოწვევები და თქვენ მაინც აღწევთ თქვენსას, თქვენს ჩანაფიქრს. Am tăcut și anafi când a găsit repita pentru a organiza movigot. Monet e bine de dopali am avida. Monet e bine de dopali. Ma gram problema problema terceba problema aris mama cătis problema romelz u găsit deba mama cât. Ac mi agardava concrete pentru est agupan shorts și el bai cost cu ni sasparulom partniori anci el bai cost cu ni meugle. Moglet თქვენ გეფიქრებათ აი ამ პრობლემაზე, გეფიქრებათ და მე მგონი ხედავთ, რომ კარმული ძაფებით არის დაკავშირებული თქვენს გონებასთან, ფიქრებით, მაგრამ ძირითადად ჩანხართ თქვენ აი როგორც დედოფალი მონეტების, მონეტების დედოფალი და დაფიქრებული, დაფიქრებული, ასე ვთქვათ, დასერიოზულებული და ცოტა არ იყოს დაღლილი, დაღლილი ამ პირადი ურთიერთობა ფაზე ფიქრით დაღლილი. Ასე რომ დანარჩენი უკვე თქვენიცით, შემოკარგებო როგორ იქნებით, როგორ დაალაგებთ თქვენ ცხოვრებას. ტარო არ არის თქვენი ცხოვრების დამლაგებელი და ასე ვთქვათ კარნახებელი, ასე ვთქვათ, რანაბიჯიც გადადგათ, მაინც უფრო თქვენ თვითონ უნდა, თქვენ თვითონ უნდა დაალაგოთ თქვენი ცხოვრება, ხო გონებარისთვის გვაქვს არა ადამიანებს, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი აზროვნებით, ჩვენი გონებით და ჩვენი წინხედვით გადავდგათ ესა თუ ის ნაბიჯი ამა თუ იმ სიტუაციაში. ტარო უბრალოდ რა არის იცით, რეტუშირებას ახდენს იმ ჩვენი ჩანაფიქრებისას, იმ ჩვენი ეჭვებისას, რასაც ჩვენ ვფიქრობთ. Ну რაღაცა გვენიშნება ხოლმე, აი ეს არის. Და აი ესეთნაირად ტარო ჩვენ გვეხმარება, რომ უფრო გავძლიერდეთ ამ ეჭვებში და ვთქვათ, რაშიც არა ვართ მყარი, რომ უფრო მეტად გავამახვილოთ ყურადღება იმ მიმართულებით ჩვენი სრულყოფილებისთვის. Და მოდით ერთ არკანსაც ამოვიღებ. Არა, ეხლა მინდა ერთი ეს შემოგთავაზოთ, როგორც ბონუსის სახით, ტარო ზელანდის ერთი არკანი. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე, რაც შეოქცევადად მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ ერთი არკანი. Რას გირჩევთ ტარო ზელანდი, ვარიანტთა სივრცე. Რას გირჩევთ? Რას გირჩევთ ვარიანტთა სივრცე? Ai akamovida eseti arkani Parveli Angelozi. Parveli Angelozi. Rotsa saubrot Parvel Angelos. Tken uda tsarmoidginot ki ara da bevs arsams Parveli Angelozi, kho? Bevs ams. Sakmarisia ipikrot rom arsebobs is tken tskhovrebashi tken თქვენი ესე იგი დაცვის უნარიანობა უფრო გაძლიერდება 100-ჯერ, 1000-ჯერ. დარწმუნებული ყავით თქვენ, რომ ფარველი ანგელოზი დაგიცავთ ყველა სიტუაციაში, მას უყვარხართ თქვენ, იზრუნავს თქვენთვის. რაც უფრო ხშირად მიაწვენთ ხმას მას და რაც უფრო გამოხატავთ მის მიმართ, რაც უფრო ხშირად გამოხატავთ მის მიმართ მადლიერებას, მით უფრო ძლიერ დაგიცავთ თქვენ, თქვენი ფარველი ანგელოზი. თქვენ წარმოდგენაც კი არ გაქვთ, როგორ გიცავთ ის, როგორ უყარხართ მას, როგორ გიცავთ ძალიან ისეთი სიტუაციებისაგან, რომელსაც შეუძლია ძალიან ცუდი რაღაცის მოტანა თქვენ ცხოვრებაში. ასე რომ გახსოვდეთ ყოველთვის, რომ თქვენ გიცავთ თქვენი ფარველი ანგელოზი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, თქვენთვის გაიშალა სამი სახეობის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო. სალვადორ დალის ტარო. და ტარო. ტარო ზელანდის ტარო, ვარიანტთა სივრცე.
დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Მოიწონეთ ვიდეო, ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, რომ კარგად იმუშაოს აი ამ ვთქვათ, რაც მიიღეთ აი ეს დადებითი პოზიტიური ინფორმაცია. Ai am carte, mă rog, argati mușa, un kentan mi-ar teba și, agretve, netkveni titoli moțone bauci le beliat arostuis, rom uprozustati mușaos, mișnulovani, netkveni moțone bacem tuis, ogur ca motivație, dat aros arhist, armate bagan vitare bistuis. Race eheba personal urat aros cartis gașli survătatuis, și gaxenet cem telefonis numers, hutic hrac hra, hutic vidiș vidi, sami otri sami, vime urep hutic hrac hra. 5-7-7-3-4-3 და მირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენივე ჩართულობით ნებისმიერ აპლიკაციაში WhatsApp, Viber, Messenger, Skype, Telegram რომელიც თქვენ გაწყობთ რომელიც თქვენ გაქვთ და მირეკეთ და მესიჯეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.